ეს არის ახალი 12-ზე უბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავით გაგუას კლინიკაში გამოძიება იწყება. საოპერაციო ბლოკში 30 წლის ესმირა აბდულაევა გარდაიცვალა. პაციენტს ქირურგიული ჩარევა საკეისრო კვეთიდან რამდენიმე დღეში დასჭირდა. ახლობლები გარდაცვალების მიზეზად არასტერილური სამედიცინო იარაღების გამოყენებასა და ექიმების უყურადღებობას ასახელებენ. გაგუას სახელობის კლინიკაში კი განმარტავენ, რომ ლეტალური შედეგი საავადმყოფოდან გაწერის შემდეგ სეფსისის განვითარებამ გამოიწვია. ოცდაათი წლის ესმირა აბდულაევა სახლობლები საოპერაციო ბლოკში ექიმებთან შეხვედრას და მათგან პაციენტის გარდაცვალების მიზეზის გარკვევას ითხოვენ. ესმირა აბდულაევას დავით გაგუას კლინიკაში საკეისრო კვეთა 19 ივლისს ჩაუტარდა, შინის უკვე 22 ივლისს გაწერეს. სახში მისვლიდან ორ დღეში პაციენტი ოჯახმა ისევ კლინიკაში დააბრუნა. აღმოჩნდა, რომ მას სეფსისი განუვითარდა. ახლობლები ფიქრობენ, რომ ესმირა აბდულაევა საავადმყოფოდან დროზე ადრე გაწერეს და მომხდარში ექიმებს ადანაშაულებენ. მესამე დღეს გამოწერეს, ჯერ არ იყო შეხორცებული ნორმალურად. ხო და წამოყვანეთ სახში. სახში წამოყვანის დროს მეორე დღეს, მესამე დღეს სიცხეები აეწია. ცუდად იგრძნობ თავი. გარდაცვლილის და ჩვენთან საუბარში ყვება, რომ ესმირა აბდულაევა მეორე დღესვე ცუდად იგრძნო თავი, თუმცა მას ექიმებმა სიცოცხლისთვის საშიში ნიშნები ვერ დაუდგინეს. კუში რომ მოვიყვანეს, დაუდგეს წვეთოვანი, გაუხსნეს ჭრილობა, გასინჯეს და გახსილი ჭრილობით გაუშვეს სახში. ხო და დღეს დილით რო ადგა, ძალიან ცუდად იყო, ან ძალიან დაბალი წნევა ქონდა, მოვიყვანეთ აქ. გითხრეს, რომ ყველაფერი კარგად არისო, ნერვიულობთო. კლინიკაში განმარტავენ, რომ პაციენტ სეფსისის სახლში გაწერის შემდეგ განუვითარდა. ექიმების თქმით, საავადმყოფოდან გაწერის დროს ესმირა აბდულაევა თავს კარგად გრძნობდა. ეს არის ურთულესი დიაგნოზი. ანაერობული ინფექციისა, გენერალიზებული ინფექციისა, ეს არის ანაერობული სეფსისი, რომელიც განვითარდა ამ პაციენტთან. როგორც ჩანჭრილობიდან და დაიგეგმა საკეისრო საოპერაციო ოპერაცია. ოპერაციის მსვლელობის დროს პაციენტმა გააჩერა გული. ოჯახის წევრები გამოძიების დაწყებას ითხოვენ. წუხელვეს ხედარი პროსექტურაში გადაასვენეს, სადაც გარდაცვლილის ექსპერტიზას ჩაუტარებენ. ღამითვე დაიწყო საგამოძიებო მოქმედებების, თუმცა სამართალდამცავებს ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. გთხოვთ, მივართეთ პრეს-ცენტრს. დიდი ბოდიში.